ებოლას ვირუსის დაავადებასთან დაკავშირებით მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მოთხოვნით ყველა ქვეყანაში აფრიკის ქვეყნებიდან შემოსული მოქალაქეების დაკვირვება მიმდინარეობს. დღევანდელი მონაცემებით საქართველოში 73 ადამიანია შემოსული, აქედან 46 მოქალაქეს დაკვირვება მოეხსნა. ქვეყანაში შემოსულთაგან საქართველოს მოქალაქე მხოლოდ ერთია. ვირუსის გამოვლენის მაქსიმალური ვადა 21 დღეა. ებოლასთან დაკავშირებით 73-მდე ადამიანი არის შემოსული მაღალი რისკის ქვეყნებიდან, უმეტესად ეს ნიგერია, სუერთია ლიბერიელი, 46 უკვე მოხსნილია ზედამხედველობა, რადგანაც ინკუბაციური პერიოდი გავიდა, დაავადების არც ერთი შემთხვევა აღნიშნული არ არის საქართველოში. აღირიცხება ყველა ადამიანი, ვინც შემოდის ამ ოთხი ქვეყნიდან საქართველოში. მათ ურიგდებათ შესაბამისი სამახსოვრო, თუ 21 დღის განმავლობაში რამე თუ 21 დღე გახლავთ ებოლას ინკუბაციური პერიოდის მაქსიმუმი. ამ 21 დღის განმავლობაში აკვირდებიან თავიანთ ჯანმრთელობას, ასევე ჩვენი ეპიდემიოლოგები ურეკავენ მათ, კითხულობენ და თუ რამე სიმპტომი გამოჩნდა ან რა სიმპტომი იქ ჩამოწერილია, როდის ვის უნდა მიაკითხონ.